მოგესალმებით მეგობრებო, განმოგზავნებთ C# შესწავლას და დღეს საუბარი გვექნება ისევ ციკლებზე და ფაქტიურად დღევანდელი ლექციით ციკლების თემას შეიძლება ითქვას, რომ ამოვწურავთ. დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ჩადგმულ ციკლზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ჩადგმულ კონსტრუქციაზე, რომელიც აქტიურად გამოიყენება მასივებთან მუშაობაში, განსაკუთრებით არაერთგანზომილებიან მასივებთან მუშაობაში. რა არის არაერთგანზომილებიანი მასივი ამას? მოგვიანებით გავიგებთ და რა არის ერთგანზომილებიანი მასივი, მაგასაც მოგვიანებით გავიგებთ. ამ მომენტისთვის კი მხოლოდ იცოდეთ ის, რომ აქტიურად გამოიყენება, ასე ვთქვათ, ჩადგმული ციკლები და ხდება ხოლმე პრაქტიკაშიც, განსაკუთრებით მასივებთან მუშაობაში და განსაკუთრებით მაშინ, როცა გვინდა რომ ეს მასივი რაღაცა ლოგიკის მიხედვით დავალაგოთ და დავასორტიროთ. ხო, აგრეთვე შეიძლება გამოვიყენოთ ჩადგმული ციკლის კონსტრუქცია ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებაშიც და მოდი გადავიდეთ ახლა პირდაპირ მაგალითზე და ვნახოთ როგორ მუშაობს ჩადგმული კონსტრუქცია. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ასე ვთქვათ, მაყოფილი ხართ ჩვენი კონტენტით, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეოები იმისთვის, რომ არხი უფრო ხელმისაწვდომი გახდეს იმ ადამიანებისთვის, ვინც დაინტერესებული არის პროგრამირებით. მოდი პირველ რიგში გავარკვეთ რა არის ასე ვთქვათ ჩადგმული ციკლი. ანუ ჩადგმულ ციკლს უწოდებთ ისეთ ციკლს, რომელიც მოთავსებულია სხვა ციკლის ტანში. მაგალითად, თუ დავწერ while ციკლს ჩვეულებრივად, დავაწვევი tabs, ჩვეულებრივ შეიქმნება while-ის კონსტრუქცია, თუ იმის შიგნით დავწერ მაგალითად for ციკლს, ან რაიმე სხვა ციკლს, ან თუნდაც ისევე while ციკლს დავწერ იმის შიგნით, დავუშვათ დავწეროთ ისე while, ხო? ანუ ეს მეორე while ციკლი პირველ while-ში არის ჩადგმული, ხო? და შესაბამისად ამას ვუწოდებთ ჩადგმულ კონსტრუქციას. ანუ ციკლები შეგვიძლია ერთმანეთში ჩავდგათ აბსოლუტური თავისუფლების მიხედვით, თუ დავუშვათ ამ while-ის შიგნით კიდევ for ჩავწერთ და კიდევ do while-ს ჩავწერთ, ხო მაგალითად, ანუ რა ციკლებიც ვიცით, ანუ პრობლემა არ იქნება, ჩვეულებრივად ეს ყველაფერი იმუშავებს, როგორც უნდა მუშაობდეს და ანუ არანაირი ხარვეზი, ასე ვთქვათ, არ შეიქმნება. სწორედ ამას ქვია ჩადგმული კონსტრუქცია, ანუ ერთი ციკლი, ნებისმიერი ერთი ციკლი, რომელიც ჩადგმულია ნებისმიერ სხვა ციკლის ტანში, ანუ ფიგურულ ფრჩხილებში. მოდი ახლა ჩადგმულობაზე ვისაუბროთ კონკრეტული მაგალითიდან გამომდინარე და შევქმნათ ციკლი for, რომელიც საწყისი მნიშვნელობა იქნება 1 და საბოლოო მნიშვნელობა ნაკლები ან ტოლი იქნება 3-ის. და დავწეროთ console write line i, ჩვეულებრივად დავაბეჭდინოთ i, ოღონდ სანამ ის დავაბეჭდინებთ, ცხადი სახით ინტერპოლაციის საშუალებით მივუთითოთ, რომ პირველი ციკლის იტერაცია ხდება. ნუ თუ გავუშვებთ, ჩვეულებრივად დაბეჭდავს შესაბამის ტექსტს, ხო? ანუ დაბეჭდავს რიცხვს 1-დან 3-ის ჩართვლით. ხო, ნუ აქ ჯერ ჩადგმული არაფერი არ გვაქვს, შესაბამისად იბეჭდება მარტო ერთი ცალი ციკლი, ანუ ეს ვიცით რას აკეთებს, ხო? მოდი ახლა დავფიქსდეთ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ აი იმ ჩვენ ერთ ცალ ციკლში ქვევით, ანუ console write line-ის ქვევით ჩავამატებთ კიდე ერთ ცალ ციკლს, ხო? მოდი ჩავამატოთ კიდე ერთი for. ნუ ჩავამატეთ და პირველი ჩვენი ყურადღება მიიქცია ასე ვთქვათ, აი ამ ერორებმა, რომელიც მეორე ციკლში ხდება და ეს ერორები გვეუბნება, რომ აი ეს მეორე ციკლი, ანუ ჩადგმული ციკლის ცვლადი, რომელიც არის ასე ვთქვათ, ჩადგმული ციკლის იტერატორი, მისი სახელი ემთხვევა ზედა ციკლის იტერატორს. ანუ ეს სახელი უნდა იყოს სხვანაირი, უნდა განსხვავდებოდეს ზედა ციკლის იტერატორისგან. ამიტომ მოდი უბრალოდ ეს აი გადავაკეთოთ j-ით. კი ბატონო, გასწორდა ყველაფერი და მუშაობს როგორც საჭირო. ნუ რატო აგდებდა ამ ერორს? იმიტომ რომ ცვლადი, რომელიცაც ეწოდება i, უკვე გამოცხადებული არის აი ამ ციკლის შიგნით და ჩვენ ვიცით, რომ ანუ აი ამ ცვლადის სიცოცხლის უნარიანობა სწორედ აი ამ ციკლში იწყება და აი ამ ციკლში მთავრდება. რადგან ჩვენ for ციკლის, ანუ პირველი for ციკლის შიგნით ვიმყოფებით, ანუ i უკვე გამოცხადებულია და შესაბამისად იგივე სახელით ცვლადს ხელახლა აღარ შეგვაქმნევინებს. ხო, ამაზე ნასაუბრები გვაქვს. ანუ ერთი თვალთახედვის არეში ორი ერთნაირი ცვლადი და მონაცემი ფიზიკურად ვერ იარსებებს. და მოდი ამ ჩვენმა მეორე ციკლმა, ჩადგმულმა ციკლმაც გააკეთოს იგივე, ხო? ანუ იყოს საწყისი მნიშვნელობა 1-ის ტოლი და ლენქსი ნაკლები ან ტოლი 5-ზე. და იგივე რაღაცა გავაკეთოთ. ანუ console write line for 2 დავარქვათ ამას და დავაბეჭდინოთ j, ხო?
მაგრამ ასე ვთქვათ, გავუშვებთ და ნახავთ როგორ დაიბეჭდება, მინდა რომ ამ ჩვენი for-ის წინ ესეთი ტაბულაციის ნიშანი დავსვა. ეს ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი მეორე ციკლის for-ის ტექსტი ტაბულაციით დაიბეჭდება, ანუ ცოტა გაწეული იქნება მარჯვენა მხარეს. მოდი ახლა გავუშვათ და ვნახოთ როგორ დაიბეჭდება. სპეციალურად გავაკეთე ეს, რომ თვალსაჩინო ყოფილიყო უფრო. გავუშვით და ხედავთ ხო როგორ დაიბეჭდა. ჯერ დაიბეჭდა for ერთი ციკლი და მისი პირველი მნიშვნელობა ანუ ერთიანი, შემდეგ დაიბეჭდა მთლიანად for 2-ის, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა, ანუ ერთიანი, ორიანი, სამი, ოთხიანი და ხუთიანი, შემდეგ ისევ for 1, ისევ for 2, ისევ for 1 და ისევ, ასე ვთქვათ, for 2-ის ხუთივე მნიშვნელობა. ანუ პრინციპში, გასაკვირია, არ არის აქ მოსალოდნელიც იყო, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დებაგერი კითხულობს ჩვენს კოდს ზევიდან ქვევით და რაც შეხვდება პირველად, იმას დაბეჭდება, რა ბრძანებაც შეხვდება, იმას შეასრულებს, ხო? და მოდი ახლა დებაგერით დავდგეთ და გადავყვეთ სათითაოდ და უფრო უკეთესად მივხვდებით, როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ, ეს ციკლის კონსტრუქცია. დავსვათ დებაგერი ორივე for-თან და გავუშვათ და ვნახოთ რა იქნება, ხო? შევიდა ციკლში დებაგერი, შევიდა, შეამოწმა პირობამ დააბრუნა true და შევიდა დაბეჭდა რომ console write-line for 1 დაბეჭდება უთხარით. დაბეჭდა console write-line for 1 და გადავიდა შემდეგ ნაბიჯზე. ხედავთ for 1 დაიბეჭდა. წინ დახვდა კიდე ერთი ციკლი, რომელსაც დახვდა შესაბამისი პირობა, ანუ J-ს ამოწმებს უკვე, J თუ ნაკლებია 5-ზე, ნაკლებია 5-ზე და შევიდა მეორე ციკლის კონსტრუქციაში, ხო? დაასრულა ეს ციკლის კონსტრუქცია, დაბეჭდა for 2. სპეციალურად როგორც გითხარით, T დავსვით, იმიტომ რომ თვალსაჩინო ყოფილიყო. ანუ ყოველი ახალი ტექსტი for 2 ციკლში დაიბეჭდება ესე რა, ანუ გაწეულად ტაბულაციის დაცვით. კი ბატონო, გადავიდა და ისევ შემოbrunდა J-ში, ხო, J ციკლში. და ეხლა აქ ამოწმებს ისევ ჩვეულებრივად ციკლი მუშავდება, ხო, როგორც ვიცით, რომ for ციკლი მუშაობს. ამის შემდეგ როცა დაბეჭდა, ასე ვთქვათ, J და სასურველი შედეგი მიიღო, ისევ აბრუნდა I ციკლში და I ციკლი შეასრულა ხელახლა მეორედ და დაბეჭდა for 1, ანუ უდრის 2-ს, ხო? ანუ for 1-ის მეორე მნიშვნელობა. შემდეგ ისევ J ციკლში შემოვიდა, სანამ ის ბოლომდე არ დასრულდება, იქამდე არავა ძევით. J ციკლშიც ხედავთ, რომ ჩვეულებრივად დაასრულებს მუშაობას და როგორც კიდე ასრულებს J-ში მუშაობას, ისევ დაბეჭდავს 300-ს, იგივე მოხდება და საბოლოოდ, როცა ორივე შემთხვევაში J-ს დააბრუნებს false და I-ს დააბრუნებს false, ჩვენ ციკლის შეწყვეტს მუშაობას. ჩვენ შეგვიძლია კიდევ უფრო გავართულოთ ეს ჩვენი კონსტრუქცია, რომელიც სახეზე გვაქვს და უბრალოდ ავდგეთ და ამ for-ის შიგნით, ანუ მეორე for-ის შიგნით, J-ის შიგნით ავდგეთ და ჩავწეროთ კიდე ერთი ციკლი, რომელსაც ერქმევა დავუშვოთ K-ს, ხო? და ეს დაიბეჭდოს საწყისი მნიშვნელობა ამასთანაც იყოს 1 და ნაკლებიან ტოლი იყოს რამდენზე 3-ზე მოდის, ან 4-ზე, ხო? დავუშვოთ 4-ზე. და იგივე წარმატებით შეგვიძლია დავუბეჭდოთ ეს ჩვენი K ციკლიც, ხო? თუ დავუბეჭდავთ ისევ K-ს, ამას დავუძვით for 3 K. ეს უკვე ძალიან ისეთ სერიოზული კონსტრუქცია გამოგვივა, ხო? გავუშვებთ და დავინახავთ, რომ K-ს დავუსვათ ორი ტაბულაციის ნიშანი, რომ უფრო გვერდზე გაიწიოს. და ისე გავუშვათ. მოდი გავუშვათ ერთხელ და ხო, აი, დაიბეჭდა. მუშაობს ზუსტად ისე, როგორც წინა შემთხვევაში მუშაობდა, ხო? განსხვავებას თქვენ თვითონაც ამჩნევთ. მოდი ახლა ისე უცებ დებაგერი დავსვათ და სამივეგან დავსვათ. მოდი ახლა დებაგერი და სამივეს გადავუყვეთ ძალიან სწრაფად, ხო? აღარ შევჩერდები, აღარ ახსნით, ხო? შემოდის პირველ ციკლში, ბეჭდავს for 1, შემდეგ მეორეში ბეჭდავს for 2-ს, ანუ თითოჯერ ბეჭდავს ორივეს, შემდეგ შემოდის მესამე ციკლში
და სანამ ბოლომდე არ დაბეჭდავს K-ში, ანუ მესამე ციკლში გაწერილ პირობას, იქამდე არ ჩერდება. შემდეგ გამოდის ადის ისევ მეორე ციკლში. დაბეჭდავს ისევ მეორე ციკლს, ბრუნდება მესამეში. ისევ ბეჭდავს ამ მესამეს, ისევ ადის მეორეში, ისევ მესამეს ბოლომდე, სანამ ბოლომდე არ დაასრულებს. როცა 5-ჯერ დაბეჭდავს მეორე ციკლს, ანუ J-ს, ამის შემდეგ აბრუნდება პირველში. ანუ ჩქარა მიყვები ხა მე დებაგერს და აი დაბეჭდა 5-ჯერ და ისევ აბრუნდა I ციკლში, ანუ პირველ ციკლში ის მნიშვნელობა გაზარდა 1-ით და დაბეჭდავს ალბათ ის მნიშვნელობას 2-იანს, ხო? ისევ იგივე ხდება და ესე მოხდება სანამ ასე ვთქვათ ყველა პირობა არ დაკმაყოფილდება, რომელიც გაუწერეთ, ხო? ეს საკმაოდ დიდ პროცესს გადის და დაუკვირდით, რამდენად ჩქარა მუშაობს ჩვენ ზოგადად კომპილერი, ხო? და რამდენად ჩქარა ბეჭდავს მონაცემებს, რომლებიც ასე ვთქვათ ადამიანის თვალის მიერ ესე ნელა უნდა აღიქოს და ადამიანის გონების მიერ რამდენად ჩქარა მუშაობს ეს კომპიუტერული პროგრამა ზოგადად. ისე რომ ჩვენ ვერც კი ხედავთ, ვერც კი ვიაზრებთ ამხელა მონაცემები ისე სწრაფად იბეჭდება. კი ბატონო, რა ვიცი, გავწყვეტოთ თქვენი ციკლი, აზრი აღარ აქვს საერთოდ ყველა ნაბიჯის გაგრძელებას, დამოუკიდებლად თქვენს შეგიძლიათ დააწყოთ ეს კონსტრუქცია და გადახედოთ, რომ კარგად გაიაზროთ, როგორ მუშაობს ეს ჩვენი ჩადგმული კონსტრუქციები. მოდი ახლა ეს გავასუფთავოთ ეს მაგალითი, გავიგეთ როგორც მუშაობენ თეორიულად და ვნახეთ მაგალითებიც, როგორ მუშაობენ ჩადგმული კონსტრუქციები და მოდი ახლა პრაქტიკული ამოცანა ამოხსნათ და ამოცანა იქნება შემდეგი, ანუ ჩვენ უნდა დავხატოთ კვადრატი, ანუ ოთხკუთხედი კონსტრუქცია, რომლის ასე ვთქვათ სიგრძე და სიგანეს შემოიყვანს ჩვენი მომხმარებელ გვერდების სიგრძეებს შემოიყვანს ჩვენი მომხმარებელი კონსოლიდან. დაუშვათ ესეთი დავალება დაგვიდგა, რომ აი უნდა დავხატოთ კვადრატი, მაგრამ წინასწარ არ ვიცით რა ზომის იქნება ეს კვადრატი, აქედან გამომდინარე ჩვენს მომხმარებელს უნდა შემოვაყვანოთ კონსოლიდან. ამისთვის კი გამოვიყენებთ ჩადგმულ ციკლებს. მოდი დავიწყოთ. სანამ ასე ვთქვათ ამ ამოცანის კეთებას დავიწყებთ, უბრალოდ ვნახოთ, რომ ჩვენ ძალიან მარტივად შეგვიძლია ციკლის საშუალებით რაიმე სახის კონსტრუქცია, მაგალითად, სწორი ხაზი გავავლოთ, ხო? და დავუშვათ 3 ციკლი დავატრიალოთ 0-დან 3-მდე და დავწეროთ console write line და გამოვიყვანოთ რაიმე ფიგურა, მაგალითად, pipki დავბეჭდოთ, ხო? ანუ და თუ გავუშვებთ ესეთ პროგრამას, ჩვენ მივიღებთ, ასე ვთქვათ, იმას ვერტიკალურ ხაზს, მაგრამ ჩვენ ვერტიკალური ხაზი არ გვინდა. თუ ჩვენ გვინდა რომ სწორი ხაზი გავავლოთ, სწორი ხაზი მოდი იყოს ჰორიზონტალური, ხო? აქედან გამომდინარე ეს write line დავშოვოთ და დავწეროთ write, console write და pipki. და კი ბატონო, აი ხედავთ რომ კონსოლში დაბეჭდა pipki, 3 ცალი pipki. 3 ძალიან ცოტაა და მოდი ახლა გავზარდოთ და ეს ჩვენი pipkების ხაზი იყოს 20-მდე. ანუ ეს 3-იანის მაგალითად დავწეროთ 20 და გავუშვათ. ხო, უკვე გზელია რაღაცა დაემსგავსა, ესე უკეთესია. ხო, 20 iterაცია შესრულდება, ესე იგი 20-ჯერ დაიხატება ეს ჩვენი pipki. იმისთვის რომ რაღაც კვადრატი დავხატოთ, ანუ ეს ჩვენი ხაზი, ანუ pipkების ხაზი 20 წელი უნდა დავბეჭდოთ, იმის ქვევითაც რაღაცა მსგავსი კონსტრუქცია უნდა იბეჭდებოდეს, ხო? აქედან გამომდინარე, მოდი ავდგეთ და ეს ჩვენი for ციკლი ჩავსვათ კიდევ ერთ for ციკლში, რომელიც იქნება პირობითად J და 10-მდე დავატრიალოთ ეს ზედა for ციკლი, ხო? სადაც ავიყვანეთ ეს ჩვენი for ციკლი. თუ გავუშვებთ, ხედავთ რომ არაფერი არ გამოდის ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ იბეჭდება, ასე ვთქვათ, 30 pipki, ხო? და იმისთვის რომ ჩვენ რაღაცა ფიგურა დავხატოთ, ჩვენ ასე ვთქვათ, აქ console write კი არ უნდა დავწეროთ, აი ამ console write-ის დაბეჭდვის შემდეგ, ასე ვთქვათ, ჩვენი კონსოლის ხაზი უნდა ჩამოვიყვანოთ ერთით ქვევით. ამიტომ შიდა ციკლის ქვევით დავწეროთ უბრალოდ console write line, console write line და დავტოვოთ ესე როგორც არის და შიგნით არაფერი პარამეტრი აღარ გადავწევთ. ანუ ეს ნიშნავს, რომ ყოველ ჯერზე, როცა I ციკლის შიგნით, ანუ შიდა ციკლის შიგნით iterაცია დასრულდება და ასე ვთქვათ, ციკლიდან გამოვა ჩვენი
პროგრამა მას დახვდება ბრძანება, რომელიც ეტყვის, რომ ჩამოიტანეო ახალ ხაზზეო და შესაბამისად წერა გააგრძელე ახალი ხაზიდან. აქედან გამომდინარე, თუ გავუშვებთ ესეთ კონსტრუქციას, უკვე დავინახავთ, რომ სასურველი 4 კუთხედი მივიღეთ. მოდი ახლა განვიხილოთ ის ამოცანა თავიდან რაც აღნიშნეთ, რომ დავუშვათ არ ვიცი წინასწარ აი ამ ჩვენი 4 კუთხედის სიგრძე და სიგანე, ხო და შემოვაყვანოთ მომხმარებელს მისთვის სასურველი ზომა რო დაიხატოს. აქედან გამომდინარე შევქმნათ ორი ცვლადი int height-ი, რომელსაც მივანჭებთ int parse console readlines და მეორე int width-ი, ანუ სიგრძე და სიგანე რა, რომელსაც შემოიყვანს მომხმარებელი. და რას გავაკეთებთ, ანუ height-ს, ანუ სიმაღლეს შევადარებთ j-ს, ანუ ზედა ციკლს, პირველ ციკლს, ხოლო width-ს, ანუ სიგანეს შევადარებთ i-ს, ანუ შიდა ციკლს. და ახლა უკვე აბსოლუტურად ესეთი იგივე რაღაცას გააკეთებს, მაგრამ მომხმარებელი მისთვის სასურველ რიცხვებს შემოვაყვანს. დავუშვათ, შემოვაყვანოთ 5-იანი და 5-იანი, ხო? აი დაბეჭდავს 5-5 ასე ვთქვათ, 5 ცალ ფიფქს, ანუ 1 2 3 4 5 ფიფქია დასმული სიმაღლეზე და 1 2 3 4 და 5 ფიფქი არის დასმული ასე ვთქვათ სიგრძეზე. ანუ ჰორიზონტალურადაც და ვერტიკალურადაც 5-5 ფიფქი ზის. თუ ახლა გავუშვებთ და შემოვაყვანოთ 10-ს და 15-ს, დავინახავთ, რომ კონსტრუქცია შეიძლება ანუ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 ცალი ფიფქი არის დასმული ვერტიკალურად და 15 ფიფქი არის დასმული ჰორიზონტალურად. თუ გადავითვლით, ნახავთ 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13. კი ბატონო. აი ეს არის ჩვენთვის სასურველი ფიგურა შეგვიძლია დავხატოთ. ну რა თქმა უნდა, ხა ეს მაგალითი იმისთვის არის, რომ ეს ჩადგმული კონსტრუქციები კარგად ვისწავლოთ და დავამოღამოთ, თორე ეს ახლა საქმისთვის ეს რა თქმა უნდა არ გამოგვადგება. კი ბატონო, მოდი ამით დავასრულოთ დღეს, ვფიქრობ, საინტერესო ლექცია გამოვიდა, ციკლები ამოვწურეთ, შეიძლება ითქვას, რომ სრულ ფასოვნად შევეხეთ ციკლებს ჩვენს კურსში და რა ვიცი, ვფიქრობ, ამ საკითხთან დაკავშირებით ბუნდოვანი თქვენთვის უკვე აღარაფერი აღარ იქნება. შემდეგი ლექციიდან მინდა რომ აგეხსნათ მასივები, რომელიც აქტიურად გამოიყენება ციკლებთან ერთად. ამიტომ თუ ვინმეს რამეზე ეჭვგეპარებათ რაღაც საკითხი ბუნდოვანია ციკლებთან დაკავშირებით, გირჩევთ ხელახლა უყუროთ ვიდეოებს, კარგად გაიაზროთ და ასე გადავიდეთ შემდეგ თემაზე. დღეისათვის კი დაგემშვიდობებით. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის, კარგად ბრძანდებოდით.